ისტორია, რომელსაც მატრიცის შემდეგ რუბრიკა შეგანო ხელავთ აბსურდის თეატრისთვის დაწერილ პიესას გავს. პერსონაჟები, რომელთა შორის საქართველოს ხელისუფლების უმაღლესი პირები არიან, ერთმანეთის მიყოლებით ერთსა და იმავე თემაზე საუბრობენ, თუმცა ამ განცხადებებს შორის რაიმე ლოგიკური კავშირის დადგენა შეუძლებელია. Საუბარია იერუსალიმის ჯვრის მონასტრის საქართველოსთვის გადმოცემასთან დაკავშირებულ აჟიოტაჟზე. Საქმის რეალურ დეტალებზე მატრიცაში პატრიარქის საქველმოქმედო ფონდის ხელმძღვანელი ლაშა ჟვანია. საღამოშვიდობის გილოცავთ ახალ სტუდიას, ახალ გადაცემას, ახალ ფორმატსა ობიექტურობას გისურვებთ. მადლობა, ვეცდები. ლაშა, სიმართლე გითხრა, აი როგორც შესავალი გავაკეთე, ზუსტად ისე ვზრუნავთ. დღეს ვეცადე გამირკვია რაღაც გარკვეული დეტალები იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება ობიექტურად იერუსალიმის ჯვრის მონასტრის გადმოცემასთან დაკავშირებით. თუმცა ვერაფერი ისეთი რაღაც ლოგიკური ჯაჭვი ვერ შევკარი. ვიცი რომ იყო ჯერ პრეზიდენტის განცხადება, შემდეგ საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება, შემდეგ იყო კულტურის მინისტრის განცხადება, პარლამენტის თავმჯდომარე იყო ისრაელში წასული, რაღაც მოლაპარაკებას მართავდა, იყო წასული საგარეო საქმეთა მინისტრი, მაგრამ სულ ყველა სხვადასხვა რაღაცას საუბრობს, ჯერ ერთი გაუგებარია და მეორე დღეს რამდენიმე დღის წინ საქართველოში ისრაელის ლაშმა პირდაპირ განაცხადა, რომ ისრაელი ამ თემასთან არანაირ კავშირში არ არის და მას ამ თემის განხილვა უბრალოდ არც კი შეუძლია. შენ მოგვიყვე რა ხდება? შენ როგორ დაინახე ეს ამბავი? ბოლო განცხადები დაიწყებთ, აბსოლუტურად სწორი განცხადება იყო ისრაელის სახელმწიფო ელჩის განცხადება, რომ ისრაელი არაფერ შუაშია. არც ასეა საქმე, რომ სულ არაფერ შუაში იყოს, მაგრამ ელჩის განცხადება ყველაზე ახლოს არის სიმართლესთან. იმ ხრივ რომ ისრაელში პატივს ცემენ კერძო საკუთრებას. ჯვრის მონასტრის ტერიტორია და მასზე მიბმული 526000 კვადრატული მეტრი მიწა იერუსალიმის ცენტრში, რომელზედაც დგას ქნესეთის დღევანდელი შენობა, ისევე როგორც ისრაელის სამინისტროების შენობები არის და პრემიერ-მინისტრის კაბინეტი განთავსებული ამ მიწაზე, არის იერუსალიმის მართლმადიდებელი საპატრიარქოს საკუთრება. შესაბამისად, ისრაელს არ აქვს რაიმე სახით ან სამართლებრივი ან მორალური საშუალება, უფლება, შესაძლებლობა, რომ ჩაერიოს იმ საკითხში, რომელიც ეხება ქონების საკითხს, ქონებაზე პრეტენზიების საკითხს. თუ დავა არის, დავა უნდა იყოს და საუბარი, მოლაპარაკება უნდა იყოს, უნდა ყოფილიყო იმ თავითვე იერუსალიმის მართლმადიდებელ საპატრიარქოსთან, რომელიც დღეისათვის ფლობელია ამ მიწის. იერუსალიმის მართლმადიდებელი საპატრიარქო არის მოლაპარაკება მასთან, მიმდინარეობს რეალურად. ესეც იერუსალიმის მართლმადიდებელი საპატრიარქოსთვის ეს განცხადება იყო მოულოდნელი. მიუღებელი ბუნებრივია იქნებოდა ნებისმიერ დროს, რომ ეს განცხადება საჯაროდ გაკეთებულიყო. და შესაბამისად იერუსალიმის მართლმადიდებელი საპატრიარქოს ოფიციალურ ვებგვერდზე, ისევე როგორც ბერძნულ მედია გამოცემების გვერდებზე გაჩნდა ინფორმაცია, რომელიც გაავრცელა იერუსალიმის მართლმადიდებელმა საპატრიარქომ, რომ საქართველომ ბოდიში მოიხადა ამ განცხადებების გამო იერუსალიმის მართლმადიდებელ საპატრიარქოსთან. ამით იერუსალიმის საპატრიარქომ საკითხი ამოწურულად ჩათვალა. მე მაქვს ინტერვიუ იერუსალიმის პატრიარქთან თეოფილე მესამესთან, სწორედ ფაქტორისტები, რომელიც ამბობს, რომ მას საერთოდ არ ქონია მოლაპარაკება ამ თემაზე, ამ იერუსალიმის ჯვრის მონასტრის საქართველოსთან გადმოცემაზე, მიუხედავად იმისა, რომ მასთან სტუმრად იმყოფებოდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქიც თებერვალში. დიახ, მის უწმინდესობას ეს საკითხი არ დაუყენებია არც ერთ დონეზე. მიუხედავად იმისა, რომ ყველა შეხვედრა იყო უმაღლესი დონის შეხვედრები, გულისხმობ როგორც ისრაელის სახელმწიფოში, ისე პალესტინის ავტონომიაში, ასევე იორდანიის სამეფოში, პრეზიდენტებთან და მეფესთან იყო შეხვედრები. არც ერთ შეხვედრაზე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის საჭეთყობელს ეს საკითხი არ დაუყენებია. და არ დაუყენებია არა იმიტომ, რომ საქართველოს სურვილი არ აქვს და საქართველოს ეკლესიას სურვილი არ აქვს ჯვრის მონასტრის დაბრუნების და კულტურული მემკვიდრეობის დაბრუნების, არამედ იმიტომ, რომ ეს საკითხი თავის დროზე დადგა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მხრიდან იერუსალიმის საპატრიარქოს მიმართ. ეს იყო 80-იან წლებში და ამ საკითხზე უარი ჯერ ჩვენ არ მიგვიღია, ისევე როგორც არც თანხმობა არ მიგვიღია. შესაბამისად, ეს საკითხი არის, მუშაობა ამ საკითხს ჭირდება, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ისეთი განცხადებები, რომელ განცხადებებსაც ადგილი ჰქონდა თებერვალში და მარტში. კარგი, მაშინ ესეთ რაღაცას კითხავთ. საიდან წამოვიდა ეს განცხადებები? რა შეიძლება იყოს იმის მიზეზი, რომ ესეთი აჟიოტაჟი არის? იცით, ახლა ჩვენ შეგვიძლია რაღაც ანალიზი გავაკეთოთ და რაღაც
თუ ბანალურად ვიმკითხავთ იმაზე თუ რას რატომ გახდა ეს საჭირო. Ორი ფაქტი მოხდა იმ პერიოდში. Ეს არის კულტურული მემკვიდრეობის დაბრუნებასთან დაკავშირებით და საქართველოს ეკლესიის ხაზგასმით დაბეჯითებით პოზიციას გულისხმობ. Turkish territory as they are so cartoon on the groves, the Gliptanda Koshirabit, Isaurgots as the Smechetis, Shenablovis Sakit Kanaka Shirabit. Am Gans Hadabit, practical at Mohta, Teli Sazogadobis, Kadartua, Juris Monaster Tandaka Shirabit, Juris Monastery Stemaze, the Saubari Maze, Story Gans Hadeba, Otuari, Gans Hadeba, Sorat Gaketabuli, President is Frida. Anu Sazogadoban, practical at Mivitsa is Dirita di Sakit Hebi. That's Misavits Rebelliara, Simitro Pirorichi, Sazruna Viari, Storet. Ის კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც დღეს მოლაპარაკების საგნად იქცა თურქეთსა და საქართველოს შორის, და ასევე აზიზიეს მეჩეთის მშენებლობის საკითხი ბათუმში, ბათუმის ცენტრში. Გადაფარვა მოხდა ამ საკითხის და მოკლევადიანი იყო, მაგრამ ამ მოკლევადიანმა განცხადებამ გრძელვადიანად დააზარალა საქართველოს და საქართველოს ეკლესიის ინტერესები წმინდამიწაზე, მით უმეტეს რომ ეს განცხადება ზუსტად მოყვა კათოლიკოს პატრიარქის ოფიციალურ ვიზიტს იერუსალიმში. Შეიძლება იქნა ილუზია, რომ კათოლიკოს პატრიარქი ამაში რაღაცნაირად მონაწილეობს. Თუმცა ისე თუ თეოფილე მესამეს ინტერვიუს დაუბრუნდებით, ის ძალიან ყურადსაღებ ფრაზას ამბობს. Საქმე იმაშია, რომ საქართველოს ხელისუფლება მიუხედავად იმისა, ცნობენ ისინი თუ არა, გახდა ინსტრუმენტი მესამე ძალის ხელში. Ესეთ კომენტარს აკეთებს ის აი თელა მაჟიოტაზე, რომელიც თეოფილე მესამე ამ განცხადებაში გულისხმობდა იმას, რომ იერუსალიმის მართლმადიდებელი საპატრიარქო ძალიან დელიკატურ ვითარებაში არის. იერუსალიმში თავად იერუსალიმი არის გადაკვეთა მსოფლიო პოლიტიკის, ისევე როგორც ძალიან ბევრი კულტურული სხვადასხვა საკითხების, მემკვიდრეობითი საკითხების, ქონებრივი საკითხების და არის თითოეულ გოჯმიწაზე სერიოზული დავა. Ინტერესები ბუნებრივი აქვს, როგორც ისრაელის მხარეს, ისე პალესტინურ მხარეს, ისე ექსტრემისტებს, რომლებიც სათავეს იღებენ სხვადასხვა მუსლიმურ ქვეყნებში. იერუსალიმის საპატრიარქო ფლობს დღეს ისრაელში არსებული ისრაელის ტერიტორიის 1%-ს, რაც ძალიან დიდ ფლობელობად ითვლება. ჯვრის მონასტერი არის ძალიან მძიმე და სერიოზული საკითხი, იმიტომ რომ ის არის დასავლეთ იერუსალიმის ცენტრში, სადაც განთავსებულია ისრაელის საკანონმდებლო ორგანო. Am განცხადებებმა უხერხო მდგომარეობაში ჩააყენა ერთი ისრაელის მთავრობა, იმიტომ რომ ახსნა განმარტებები დაჭირდა ისრაელის მთავრობას იერუსალიმის მართლმადიდებელ საპატრიარქოსთან, რომ ისინი იერუსალიმის საპატრიარქოს ზურგს უკან არაწარმოებენ მოლაპარაკებებს საქართველოს მთავრობასთან, და მეორე ძალიან ცუდ ვითარებაში აღმოჩნდა თავად თეოფილე მესამე, რომელსაც დაჭირდა განმარტებების გაკეთება თავის არაბულენოვან მრევლთან, რომ ის ისრაელთან ერთად ჩუმად არაწარმოებს მოლაპარაკებებს საქართველოსთან ჯვრის მონასტრის დაბრუნებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არაბულენოვანი მრევლი, ანუ პალესტინელი მოსახლეობა, ქრისტიანები, რომლებიც შეადგენენ ძალიან დიდ ნაწილს იერუსალიმის მართლმადიდებელი ეკლესიისა, აცხადებენ პრეტენზიებს და ალბათ სამართლიანთაც, რომ იერუსალიმის მართლმადიდებელი ეკლესიის კუთვნილი მიწები მათი კუთვნილება არის და არა მართველი რაღაც გარკვეული ჯგუფის, თუნდაც ეპისკოპოსები ან სინოდის კუთვნილება. Კარგი, მოდი პერსპექტივა პერსპექტივაზე ვისაუბროთ. Მაინც თქვენ ბძაინთ, რომ ძალიან გართულ და ძალიან დიდი ზიანი მიადგა ამას, თუმცა როგორც თქვენ თვითონ ეთქვით, ეს თემა არ არის ახალი, 80-იან წლებშია ამაზე საუბარი. Რამდენთაც ვიცი, იყო საუბარი რაღაც ფინანსურ პრობლემებზე, რომელიც არსებობს ჯვრის მონასტერის გადმოცემასთან დაკავშირებით. Არა, ფინანსური პრობლემა შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის ერთ-ერთი ბოლო პრობლემა სიაში, რომელიც ახლავს ჯვრის მონასტრის დაბრუნების საკითხს. ეს საკითხი თქვენი გადაცემის ფორმატი და არც ერთი გადაცემის ფორმატი ალბათ ამას არ ეყოფა. Ამის ანალიზს და იმ პრიორიტეტების დასახვას და იმ სტრატეგიას და ტაქტიკას, რომელიც საქართველოს უნდა განახორციელოს, ეს არის ხანგრძლივი პროცესი და აქ ყველაზე მთავარი არის მოთმინება. ერთი და მეორე, სიყვარული ამ საქმის, რომ გინდოდეს ნამდვილად ამის დაბრუნება. Და არა ის, რომ იერუსალიმში და წმინდამიწაზე არსებული კულტურული მემკვიდრეობა საკუთარი კეთილდღეობის ან ასე ვთქვათ, პიარისთვის გამოიყენოს ვინმე, ნებისმიერმა, ვინც არ უნდა იყოს ეს ხელისუფლება, თუ არა ხელისუფლებაში მყოფი ადამიანები. Ამას იმიტომ ვამბობ, რომ ძალიან ბევრჯერ მრავალგზის ყოფილა ცდელობები, განსაკუთრებით წინა საარჩევნო, სხვათა შორის 2003 წელსაც, ჯერ კიდევ შევარნაძის პერიოდში, როდესაც გარკვეულ ძალებს იმ პერიოდში ხელისუფლებასთან გარიგებულ პიროვნებებს, ადამიანებს, ჯგუფს, პოლიტიკურ გაერთიანებას სურდა საქართველოსათვის, საქართველოსათვის კულტურული მემკვიდრეობის დაბრუნების საკითხი საკუთარი პოლიტიკური დივიდენდებისთვის გამოიყენებინა. არ გამოადგათ, არც არავის გამოადგება ასეთი საკითხი, მაგრამ
უფრო მეტად დააზარალებს ქვეყანას, ვიდრე რაიმე სარქებელს. ხო, არ შეიქმნება საშიშროება. Მაგალითად, იყო ესეთი პრეზიდენტი, როდესაც შოთა რუსთაველის ფრესკა ჩამოიფიქრა. 2003 წელს ეს. 2003 წელს იყო წმინდა ნიკოლოზის ტაძარზე ქართული ფტიტორული წარწერა ჩამოიფიქრა. მიდიოდა ცდელობა ქართული კვალის მოსპობის შესანახად, ასე განცხადება მოხდა. 2005 წელს მე მოგვიანებით 2005 წელს უკვე შოთა რუსთაველის ფრესკის ამას ვერ დავუკავშირებ ასეთ განცხადებებს. ეს არის ალბათ იმ შოვინიზმის გამოხატულება, რომელიც იერუსალიმის საპატრიარქოში და ეკლესიაში ჯერ კიდევ არის, ეს აგრესიული შოვინიზმი და შიში რაღაც გარკვეული. Упро гаунатებობას დავაბრალებდი ამას ვიდრე და აგრესიულობას ვიდრე ჩვენს განცხადებებს შიში იქ მუდმივად არის შესაბამისად ამ შიშს იქ იერუსალიმის საპატრიარქოს გარკვეულ ჯგუფში არსებულ შიშს კურნალობა უნდა ჩვენი მხრიდან და ფაქიზი მოპყრობა უნდა რომ ამ პროცესში მართლა არ განადგურდეს და არ დაზიანდეს ის რაც დღეისათვის შემორჩენილია კიდევ ერთხელ ამბობ ეს არის ხანგრძლივი პროცესი და ეს არის პროცესი რომელიც არის ამ საქმის სიყვარულით მაგრამ შესაძლებელია მაგრამ შესაძლებელია შეუძლებელი არაფერი არ არის თუ იქნება კონსოლიდაცია ჯერჯერობით სამწუხაროდ კონსოლიდაცია ამ საქმეში არ არის ანუ ის ვინც უნდა გამოერიდოს რომ გაერიდოს ამ საქმეს ის ვინც ჩუმად უნდა იყოს რომ იყოს ჩუმად და ის ვისაც საქმის კეთება შეუძლია რომ აკეთებინა ამ საქმეს აკეთი კიდევ არის თავი რომ საქართველოს კულტურულ მემკვიდრეობას ქმნიდა წმინდა მიწაზე და არა მარტო წმინდა მიწაზე მასში როდესაც აქ ადგილზე შიგნით მოვლილი ქონდა თავისი ეკლესია მონასტრები და გაძლიერებული ქონდა როცა შეთანხმებულად მოქმედებდა ეკლესია და ერი ერთობლივად იმ პერიოდში როდესაც 100,000 მოწამის ადგილზე შენდება სამორინე, შენდება გასართობი დაწესებულებები და იგნორირებას უკეთებს ხელისუფლება ეკლესიის უმორჩილეს თხოვნას რომ ასეთი ქმედებებისგან თავი შეიყოს შეკავებული ჯერ აქ მივხედოთ ადგილზე და როდესაც აქ იქნება 100,000 მოწამის ადგილი პატივცემული ისე როგორც ამას პატივი უნდა მიიღოს მერე ჯვრის მონასტრის დაბრუნება და სხვა კულტურული მემკვიდრეობის დაბრუნება შეგვიძლია ყოველას ერთად ძალიან დიდი მადლობა ამ იმედით დაგემშვიდობებით რომ შევძლებთ ჯვრის მონასტრის დაბრუნება საბოლოო ჯამში მადრისის ბოლო ნაწილში უფრო მხიარულ ამბავს მოგიყვებით, რომელსაც შესაძლოა სერიოზული იურიდიული გართულებას კი მოყვეს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური რეკლამის შემდეგ.